მომა ყველაფერი დაგვინგრია. ყველაფრიანა და მომა გაგვანადგურა ჩვენ. აფხაზეთიდან ვართ, გურლიპშიდან. სოხუმთან ახლოს ხოროდით ახლოს. შუდობის პერიოდში სოხუმი 6 იყო. აი აფხაზეთი იყო 6. ომი იყო იქ საშინელება, როგორ ხოცავდნენ ჩვენს ხალხს რუსის თვითმფრინავი, როგორ ბომბავდა 500 კილოიან ბომბებს, როგორ ყრიდა ქალაქის თავზე, ჩემი თვალით ხედავდი. აი სახლიდან ღამე ხედავდი სოხუმი როგორ იწვოდა. ეხლაც ისტერიკა მომდის ღამე, აი კოშმარები მომდის ამის ნახვისმოდი. ყოველ დღე სწავლობ კაცი ცხოვრებაში, მაგრამ ცხოვრებაში რაც არ უნდა მოხდეს, ამისთვის მე უკვე მზადა ვარ. არაფერი არ გამიკვირდება, თუ რამე მოხდა, მაინც ყველაფრის მზად ვარ. აი ეს მასწავლა ამან. ინოსაქს დიაგნოზი ცერებრალური დამბლა. 2 წლის იყო აქ, დრო წამოვიყვანეთ. 27 დეკემბერს დაეცა სოხუმი და იმ დღესვე აქეთ წამოვედით. პირობები არაფერი არ ქონდა, სხვის სახლში ვიყავით რამდენიმე წელი. 16 წელი სხვის სახლში ვიცხოვრეთ, ფარღალალა სახლში ვცხოვრობდი. ნახევარი გადახურული იყო სახლი, ნახევარი ბალკონით იყო სახურავი. შეგვეძლო კიდევ ბავშვის გაჩენა, მაგრამ ისეთი დრო იყო, პურიც არ ეშოვებოდა. დილით გავდიოდი პურზე, მოვიდოდი უყუროდ. მეორე ბავშვი არა, ეს საწაგებანა არ ვიცოდით. არიან ზოგიერთები, რომლებიც აი ასეთ ბავშვებს აბარებენ. მაგრამ ეს რახან ღმერთ ერთმა მე მაჩუკა, ეს უკვე ჩემი იყო და ამის უმისოდ მე უკვე ცხოვრებას ვერ შევძლებდი. და პირველი წუთებიდან უკვე ეს ბავშვი მივიღე და ვიცოდი უკვე რაში იყო საქმე და უკვე მორალურადაც ყველაფრიანად უკვე ვემზადებოდი აი ასეთი მდგომარეობისთვის, რომ უკვე უნდა გამეწია ეს ჭაპანი ბოლომდე. ყველა ფერზე ჩემს თავზე რომ მირჩევნია ისეთი აა ეს ჩემთვის განუმეორებელი რაღაცა საოცრია. სიყვარული მასწავლა უფრო ბავშვებისადმი. მე სკოლაში მუშაობდა, მე ბავშვები მიყვარს. უფრო მეტი პასუხისმგებლობა მასწავლა იმით, რომ ამ ბავშვის აღზრდა არც თუ ისე იოლია. სულ სხვანაირი მიდგომა უნდა ამ ბავშვებს, სულ სხვანაირი პატივისცემა უნდა ამათ, უნდა ყოველთვის მოეფერო, არ უნდა აწყენიო და აი ეს მასწავლა. ჩემს უმისოდ საჭმელს არ ჭამს. სახლში რო ვარ, მე უნდა ვაჭამო ჩემი ხელით საჭმელი. სულ მასთან უნდა ვიყო. ესეთი ერთმანეთი გიყვარს, მაგრამ მეც იმის უმისოდ ერთი დღე ვერ გავწევ. მამებო, ვისაც ასეთი შვილი ყავთ, ბავშვებს არ უღალატოთ. ეს არა ადამიანური მოქცევა. როგორ უნდა მიატოვოს შენი სისხლი და ხორცი? შეიყვარეთ ისინი უფრო მაგრად, უფრო კარგად და ჩვენ გვაკისრია ვალდებულება, რომ ამათ მივხედოთ, როგორ საჭიროა ის. ამაზე უკეთესი ალბათ ქვეყანაზე არაფერი არ არსებობს.